ახლაკი არაკორექტული შოუს სტუმარი, მსახიობი, ელე წამყვანი, სერიალ ტიფლისის მთავარი როლის შემსრულებელი და უფრო საინტერესო ვიდრე ყაჩაღი, კახა კინწურაშვილი. შენ უკა. არა, ეს. როგორ მეშლები გორში შევხვდით ერთმანეთს ტრაქტირში? გუჯო ვარ მე. გითხარი? შლები მე. შენ არავინ არ მოგიყვებს. მაგრამ რაღაც მაინც არ გასვენებს. Მეგობრებს არ ვიზებ. მასასე, კახა კინწურაშვილი. გამარჯობა. დაჯერჩენდა. ძალიან მინდა რომ ბევრი რა მოამრავი რა მოგიყვე. შენ მე მომიყვე, მაგრამ არ ვწალია, მადლობა ღმერთს, არ ვწალია, დაკავებული ხარ. გასაქცევები ვარ. რა ხნა? გვითხარი ახლა შენი გეგმების შესახებ, რა ხდება? მინდა რომ ტიფლისიდან დავიწყოთ და ტიფლისამდე ჩავიდეთ. ყველა მაგას კითხულობს ატომას ამბოლოს, რომ აი ტიფლისში რა ხდება, როგორ მთავრდება, რა მოვლენები ვითარდება და სიმართლე გითხრათ, აზე არა ვარ. არა, განსაკუთრებით მეორე სეზონის აზე არა ხარ თუ პირველი ვიცით ასე. პირველის იმდენად აზე არა ვარ, რომ ნანახიც არ მაგ. ვერ მოასარი, მე დაამბობდა ერთად. ვერ მოასარი, არ მეცალა ხო და ჩემთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცები ხდება მაგ ფილმში, არ ვიცი, ამდენი კარგი მსახიობი ერთად. აი ეს კი, კი. მე ვთვლი რომ სხვა რომ არაფერი გაკეთებულიყო, ეს უკვე დიდი საქმეა, ეს რომ ამდენი მსახიობი დაკავდა ელემენტარულად. მეც ეგრე მგონია და ძალიან კარგად და აი არ ველოდი იმდენად შედეგიანია ეს ყველაფერი. კი, ჩემთვისაც ეგ ფაქტია ყველაზე მეტად სასიამოვნო, რომ რა თქმა უნდა შეიძლება რაღაც პროცესის დროს შეცდომები იყოს ან რაღაც ესეთი გაუთვალისწინებელი რაღაცები მოხდეს და პირველად კეთდება ამ ხელა მასშტაბური სერიალი და გასაგებია ეს ყველაფერი და მაყურებელიც ხანდახან უძლებს კრიტიკას, ხანდახან ვერ იკავებს თავს ამისგან, მაგრამ მთავარი ის არის რომ მსახიობებს ზოგადად სამუშაო, ესე ვთქვათ, ბჭყალებში რომ ამბობენ ხოლმე სამუშაო. სამუშაო, აბარა, ფენი სამუშაო ეგ არის. ხო, ნუ ძირითადად ჭირს ჩვენს ქვეყანაში და ის რომ ესეთი სერიალები ეხმარება მსახიობებს, ეს უკვე ძალიან სასიამოვნო ფაქტია და იმედი მაქვს რომ ყველა სამალია მატერიალურადაც და რასთავარია შემოქმედებით. ხო, მთავარია რომ ხშირი გამოცდილება დავაგროვოთ კამერებთან, ყველამ ერთად. თავიდან გაგიჭირდა თუ მე შეეჩვია ნელ-ნელა თუ თავიდან ესე დაიწყე და შეუბერე შენ? არა, ეხლაც მიჭირს. ეხლაც გიჭირს, კარგი, ახლა რამდენი უნდა ითამაშო რო? Ну, რა ვიცი, რთულია რა, იმიტომ რომ რაღაც პროცესია რა, რაღაც ხო იცი ახლა სიტყვაზე კონკრეტულ გმირს რო აიღებს სიტყვაზე თეატრში, ხო? რეპეტიციები მიდის, მზადება მიდის, ამ გმირის გარშემო ეს გმირი გაწერილია, ასე ვთქვათ, ხო? უბრალოდ შენ უკვე შენებურად ირგებ და როცა პროცესშია ეს ყველაფერი და როცა პროცესში ყალიბდება გმირი, უფრო სწორად იწერება გმირი, ანუ რთულია, რაღაც კუთხით გამოწვევაა რა, ძალიან სერიოზული და ჩემთვის ეხა ტიფლისი ძალიან დიდი გამოწვევაა რა და ნუ ხანდახან არის რომ ამ გამოწვევას უმკლავდები და ხშირ შემთხვევაში ალბათ ვერ უმკლავ. ესე იგი, აი ეს ლიტერატურა სალაპარაკო. ხო. ჩვენი სერიალის. ცოტა უცნაური მეჩვენება. ეს მიუხედავად იმისა, რომ ეპოქალური სერიალია, მიუხედავად მაგისა, ეს არის ალტერნატიული თბილისი. ანუ მე-18 საუკუნის ალტერნატიული თბილისი. შესაბამისად, აქ ყველაფერი მოსულა. მოსულა. კახა, რამდენ ხან გაგზილდება ეს სიამონება, რომელსაც ტიფლისი ქვია და აი ხა მაგალითად დაგეგმილი არა გაქვთ აი შემდეგ სეზონში თქვათ რამდენი სერიალი უნდა იყოს, რამდენი სერიალი? ო, შეიძლება მაყურებელს გული დაწყდეს, არ ვიცი, მაგრამ მე რამდენითაც ფლოპ ინფორმაციას მეორე სეზონი და მორჩა. მეორე სეზონში რამდენი სერიალი? მეორე სეზონში იქნება 10 სერია. ჯერ ცხოვრება წინა. კი, კი, არა, ერთი სერია გავიდა, კიდე მე უბრალოდ ორი სერია გავიდა და კიდე წინ 8 სერია და ჩვენ შესაბამისად ხამებს ვათენებთ, იმიტომ რომ ზოგადად რთული პროცესია ამ სერიალის გადაღების პროცესი და ძალიან დიდ ენერგიას და დროს მოითხოვს და ჩვენ აი მაგრამ ძალიან დიდი მოთხოვნა იქნება პრინციპში უნდა გაგზელდეს კიდეც რა. ნუ მაყურებელზეა დამოკიდებული. სანამ არ შეაბერდებით ყაჩაღები ერთმანეთს. შენთვის რამდენად საინტერესო იყო ამ როლზე მუშაობა, რამდენად სატანჯველი იყო, რაღაც ადგილები ვარიანტები არ არის. შენი გმირი არის ძალიან პოპულარული. ეხლა კი არა, ალბათ მერეც იქნება სანდა. აი რა გაკეთდა, რა შვები, აი რა ხინჯი გაქვს გულში ჩარჩენი, რომ აი იმას თავიდან გადაგდები. ლევან ზოგადად რა, ლევან დაბრუნდაშვილი, ვინც არის ამ ყველაფრის სულის ჩამდგმელი, ჰქონდა ტიფლისის იდეა როგორც ფილმის იდეა. იქ კიდე სხვანაირად ხდებოდა, ვითარდებოდა მოვლენები, ზოგადად პერსონაჟზე რო იყო ლაპარაკი, სულ სხვა პერსონაჟი იყო, ეს ვიცოდი და ეს ჩონჩხის დონეზე არსებობდა და ლევანს უნდა და ფილმის გაკეთება, მაგრამ ერთ დღეს დამირეკა რაღაცა შეხვდით ერთმანეთს და მითხრა რომ მოკლედ სერიალი უნდა გავაკეთო და უსწრაფეს დროში უნდა დავიწყოთო.
მერე შემომთავაზა რომ ანუ ყაჩაღის როლიო, ყაჩაღის გმირიო და შესაბამისად დავიწყეთ ამაზე ფიქრი, მაგრამ ძალიან მოკლე დრო იყო იმისთვის რომ მომზადებულიყავით რა და ყველაფერი რაღაც პროცესში იყო და ეს ჩემთვის აი როგორც წეგამ თქვი ძალიან დიდი გამოწვევა იყო რა და ხვდებოდი რომ რაღაც შეცდომებს უშვებდი იმიტომ რომ ნუ პროცესში ხდებოდა ყველაფერი იწერებოდა გმირზე ფიქრი ხა ეგრე მარტივი ხო არა რომ რაღაც ორგულის გასაღები მგონია არა იმერელი ვარ პირადად გავარდნამდე ჯერ ადრეა რომ მართლა რომ გაბრაზე დაუჭა წადი თქვენი ოფი არაღი იგავს გადაიგეთ ახლა გავარდები დღეს არა შეიძლება მე მიყვანონ მაგ მდგომარეობამდე რეჟისორს ეხება ეს ჩემოკახა მინდა დიდი მადლობა გითხრა ჩემოკარგო და წარმატებებს გისურვებ ზარმაზარ გის და კიდევ მრავალ სერიალებს მადლობა მადლობა დაიხარ არა კორექტული შოუ. რამდენიმე წუთში თქვენ გელით ყველაზე გემრიელი სერიალი მზარეულები. მე ხვალამე გემშვიდობებით და გიტოვებთ დღის ბრილიანტს. გიორგი, გააგონებ სოფლიოს ჩვენი ხმა. აა!